Როგორც შეასრულა იძულებით გადაადგილებულ პირთან ლტოლვილთა და განსახლების სამინისტრო ომბუდსმენის რეკომენდაციები უცხების ანგარიში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში მოისმინეს. უჩან ანუაშვილის განცხადებით მთავარ პრობლემად ნგრევადი ობიექტებიდან გამოსახლების ნელი ტემპი რჩება. ომბუდსმენი ამბობს, რომ საქართველოს მასშტაბით ათობით მსგავსი საცხოვრებელია, სადაც მოქალაქეთა სიცოცხლე და ჯანმრთელობა ყოველდღიური რისკის ქვეშ დგას. პრობლემას არ უარყოფენ უწყებაში. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ საკითხის მოგვარებაზე მუშაობენ, თუმცა სირთულიდან გამომდინარე დროში დაჩქარება ვერ ხერხდება. გრიგოლ გიორგაძე მტკიცებით ბინების განაწილება დადგენილი კრიტერიუმების მიხედვით ხდება, პროცესში კი ომბუდსმენის აპარატი და არასამთავრობო სექტორიცაა ჩართული. რაც შეეხება დევნილთა სამინისტროს, მთავარი კრიტიკა ჩვენი მხრიდან მდგომარეობს იმაში, რომ გრევადი ობიექტებიდან დევნილთა გამოსახლება არ მიმდინარეობს იმ ტემპით, როგორც უნდა მიმდინარეობდეს. დღეს ათობით გრევადი ობიექტია საქართველოს ტერიტორიაზე, სადაც დევნილთა მდგომარეობა არის გაუსაძლისი და საჭირო არის, რომ სამინისტრომ დააჩქაროს ამ ავარიული ობიექტებიდან დევნილთა გამოსახლების პროცესი. პრობლემა, რა თქმა უნდა, არის და ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ჯანმრთელობისათვის და სიცოცხლის საშიში მდგომარეობიდან გამოვიყვანოთ ოჯახები, ეს იქნება ქირით, ვიდრე ბინები იქნება თუ კონკრეტული ბინების შეთავაზება და რა თქმა უნდა, სახალხო დამცველის რეკომენდაციები ჩვენთვის მნიშვნელოვანია. არ არსებობს გადაწყვეტილება ბინების განაწილებასთან დაკავშირებით. სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენელი არ იყოს ჩართული, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ასევე პროცესი არის გამჭვირვალე და რა თქმა უნდა, ერთ დღეში ვერ გადაწყდება პრობლემა. ჩვენ პრობლემებს ვათვისნობიერებთ და ყოველდღიურად ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ვისაც პირველ რიგში ჭირდება, ის ადამიანები დავაკმაყოფილოთ და ღირსეული თავშესაფარი მივცეთ.